ეს გენიალური ოპერატორის ლევან პაატაშვილის კინოსამღაროა. სხვისი შვილები, ნეილონის ნაძვისხე, ცისფერი მთები ანუ დაუჯერებელი ამბავი. ეს იმ ფილმების მწირი ჩამონათვალია, რომლის დამდგმელი ოპერატორიც ლევან პაატაშვილი გახლავთ. მე ვარ მაგი შეგირდი, ეს იყო ჩემი მასწავლებელი და მთელი ცხოვრება იყო ჩემი მასწავლებელი. 27 წლის ვიყავი, როდესაც პროფესია გამოიცვალე და თეატრალურ ინსტიტუტში მივედი სასწავლებლად. ახლა შვილი მყავდა უკვე და ოჯახი, ამიტომ ეს აბსოლუტურად გააზრებული ნაბიჯი იყო და ბედმა გამიღიმა, რომ ბატონ ლევანთან მოვხვდი. ბატონ ლევანი არის უნიკალური ადამიანი. მან გარდაქმნა გამოსახულება კინოში. ქართული საოპერატორო სკოლის პატრიარქად მონათლული ლევან პაატაშვილი მიმდინარე წელს 96 წლის ასაკში გარდაიცვალა. თუმცა დარჩა საოცარი კადრები, ესთეტიკა, განსხვავებული კინოხედვა, ხარისხის მაღალი ნიშანი, რომლის აღნიშვნის გარეშე მას ვერავინ იხსენებს. ბატონი ლევანი იყო მაგიის შემქმნელი ეკრანზე, იცით? აი მისი გამოსახულება ძალიან ვწვალობდით, დიდხანს აყენებდა კადრს, იმიტომ რომ არანაირი მოწყობილობა არ ჰქონდა. არც ეს დღევანდელი ფილტრები, არც და ის რაღაც, იცით, პაპიროსის ქაღალდებისგან და რაღაც იმ ჭრიდნენ პატარა იმებს, კომპენდიუმებს წინ აშენებდნენ, რომ რაღაც სივრცე რაღაც არასოდეს უბრალოდ არ გადაიღებდა კადრს. ლევანი იყო მართლა განსაკუთრებული. განსაკუთრებული იყო თავისი დამოკიდებულებით საქმისადმი, შემოქმედებისადმი. აი იყო უბრალოდ აი თავ გადაკული, არ ვიცი, არაფერი არ ახსოვდა, როდესაც იდგა გადაღების მოედანზე და როდესაც კადრს ვაყენებდი სინათლეს. ეს არ ვიცი, ისეთი შემოქმედებითი პროცესი იყო. საოცრად საინტერესო, სულ ახალგაზრდები ვიყავით მაშინ. დღეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ ლევან პაატაშვილი დაფასებული ოპერატორია. სოფლიოში, არა მარტო საქართველოში, სოფლიოში დაფასებული ოპერატორია და რამ განაპირობა ეს ყველაფერი? მისმა ხედვამ, მისმა ნოვატორობამ. ჩვენ მან გვასწავლა კინო, ჩვენ არ გვასწავლიდა ის მხოლოდ ვთქვათ რაღაცა ხელსაწყოების გამოყენებასა. ის გვასწავლიდა კინოს არს. ლევან პაატაშვილმა ქართულ ფილმში მუშაობა ოპერატორის ასისტენტად დაიწყო და მრავალი ცნობილი რეჟისორის ფილმის გამოსახულების ავტორი გახდა. აღიარება მოუტანა პირველივე დამოუკიდებელმა ნამუშევარმა ფილმში „სხვისი შვილები“. ამ ფილმის გადაღების შემდეგ რეჟისორმა თენგიზ აბულაძემ ლევანზე თქვა: „კინოში თბილისი ასე არავის გადაუღია“. შავთეთრი გამოსახულება პირველი, რაც ლევან პაატაშვილმა შექმნა საქართველოში, ესეთ გამოსახულება კინოში ძალიან ცოტაა, იცოდეთ რა. ეს არის გამორჩეული ხედვა. ის ნოვატორია, ნოვატორი იყო, ცხადია. ერთ-ერთი, მართლა ერთ-ერთი შემქმნელი იყო აი რენესანსისა კინოში, ქართულ კინოში და საერთოდ იმდროინდელ საბჭოთა კინოში. რომელიც შეიქმნა 60-იან წლებში და ლევანი რა თქმა უნდა იყო მაგის ერთ-ერთი შემომქმედი. დილიდან გავიდოდით სანაპიროზე და დავდიოდი და ვეძებდით რას. ჯერ ერთი რომ იმაზე ქვიშაზე ყოფილიყო ისეთი ტიპის ფიგურები, რაც ჩვენ გვინდოდა, იქ სულიჩლება და აი რაც გვინდოდა ის უნდა ყოფილიყო. ერთი ეს და მეორე ღრუბლები ისე უნდა ყოფილიყო, როგორც ჩვენ გჭირდებოდა. თუმცა ყველაფერი ასე დაიწყო. დაიბადა 1926 წლის 12 მარტს თბილისში. სამშენებლო ტექნიკუმის დამთავრების შემდეგ სწავლობდა მოსკოვის არქიტექტურის ინსტიტუტში. გიგი დაამთავრა, როგორც მაშინ საბჭოთა კავშირი იყო და ერთადერთი სკოლა, სადაც სწავლობდნენ კინოს პროფესიას, იყო გიგი. ყველა წამყვანი ქართველი რეჟისორი არის გიგი დამთავრებული. იქ რამოდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი სურათი გადაიღო და მერე ჩამოვიდა საქართველოში და დააარსა კინოსკოლა. ეს ბატონ რეზო ჩხეიძის დიდი ღვაწლით მოხდა და კინოსაოპერატორო სკოლის დასაარსებლად მოიწვია ლევან პაატაშვილი და ლევან პაატაშვილმა მთელი პლეიადა გაზარდა ოპერატორების, ჩემი კოლეგების, ვინც საერთოდ შეცვალა ფილოსოფია. ბევრი ცნობილი ოპერატორი აღზარდა, ასწავლა რისკისთვის მზაობა, გამჭრიახობა, კადრის ესთეტიკა. ერთ-ერთი გამორჩეული სტუდენტი მისი, ჩემი მეგობარი, სამწუხაროდ აღზარდაცული გიორგი ბერიძე, ქართველი ოპერატორი. შეგიძლიათ ნახოთ მაგის ფილმები და მიხვდებით, რას ნიშნავს გამოსახულება, ისევე როგორც ნუგზარ ნოზაძე
ის პირველი რამდენიმე ტალღა იყო ლევანის სტუდენტების, ჩვენ ვიყავით ბოლო ტალღა. ლევანა პაატაშვილის მოწაფეები ცოტანე ვიყავით, ამიტომ ყველანი ცდილობდნენ, რომ ესმოდათ, რომ კარგად ავართ ნასწავლი რა და მაგრამ მე მეორე ოპერატორად ვიმუშავე თითქმის 8 წელი მასთან ერთად. წარმოიდგენ, მე ვიღებ პირველ ფილმს, ნუ არ მართლა სულ არავინ რო არ იცის ვინ რა რას ვაკეთებ. ლევანის ერთი ცისკოს, ლევანის ახალგაზრდა და უნდა გადავიღოთ კადრი, სადაც არის ნუ 1000-მდე ეგრეთ წოდებული მასოვკა. ქართულად ხუთშის არ არსებობს ეგეთი სიტყვა. ხო და ზღვის სანაპიროზე ღამე თენდება და აი იქ უცებ გაისმის სროლის ხმა, ნუ მკვლელობა, აი მოკლეს ბონდო და ხალხი გარბის. აი ეს კადრი უნდა გადავიღოთ ზღვის სანაპიროს, სადაც წერტილი არ არსებობს, საიდან იღებ ამას. და ლევანმა მოიფიქრა, ნახაზი გააკეთა. რამდენ მეტრიანი იყო ის ამწე არ ვიცი, ნუ შეიძლება 10 მეტრი იყო, არ ვიცი, ესეთი უზარმაზარი ესეთი ამწე, სადაც შესაძლებლობა იყო, რომ კაემი რა ესე დატრიალებული იყო. და რაც ყველაზე უფრო მაუცებს, რომ ეს შეგვისრულეს, ეს აგვიშენეს, ეს ასეთი ესტაკა და გავაკეთე ზღვაში. ნანა, აი იმ მთაზე, აი ის ფოთოლი რაღაც ცუდად ელავს. და მე გავბივარ აი იმ მთაზე და იმ ფოთოლს ვჭრი მაგრატლის, იმიტომ რომ ლევანი არ გადაიღებს. ბატონი ლევანი იყო არანაირ კომპრომისზე არ წამსვლელი, რაც შეეხებოდა გამოსახულებას. არავითარ შემთხვევაში და ამიტომაც მის ფილმებს როცა უყურებ, ხედავ აი ესე პირდაღებული და ვერ შორდები მის გამოსახულებას. ლევან პაატაშვილი არაერთი ჯილდოსა და პრემიის მფლობელია. 1985 წელს საქართველოს საბჭოთა რესპუბლიკის კავშირის ჯილდო მიიღო, თუმცა ალბათ მისთვის ყველაზე მთავარი ჯილდო გადაღების დროს ის პატივი და კეთილგანწყობა იყო, რომელსაც ოპერატორის სამუშაო პროცესში დიდი რეჟისორებისგან იღებდა. ყველა ჩვენთაგანი მინდა გითხრათ, რომ აი ჯგუფი ჩვენა, ყველას ეს მოგვა, ლევანს ძალიან დიდ პატივს ამდას უყელა. როგორც აქ ისე საზღვარგარეთ ისე რუსეთში, ყველგან ცალსახა სიყვარული და ყურადღება არასოდეს არ აკლდა. რთული კაცი იყო, მარტივი კაცი არ იყო, არც ურთიერთობაში იყო მარტივი კაცი, რთული კაცი იყო, მაგრამ იმდენად დიდი ხელოვანი იყო, რომ ყველას გესმოდა, რომ ეს არ არის საკითხი, რომლის გამო შეიძლება ან გაბრაზდე, ან გეწყინოს, ან არ მიიღო ის, რასაც გეუბნება. რა იმაზე მაღლა უნდა დამდგარიყავი, იმიტომ რომ მისი შემოქმედება არის, მას დატოვა ძალიან დიდი კვალი კინოში საერთოდ და ქართულ კინოში განსაკუთრებით. უბედნიერესი ადამიანი ვარ, რომ ბატონ ლევანს შევეხე აი ესე შემოქმედებითად მის ხელოვნებას და ვნახე ეს პროცესი, რომელიც წარუშლელია. ეს ცალკე ფილმია. მის ფილმოგრაფიაში თითოეული სურათი ერთმანეთისგან მკვეთრად განსხვავდება სტილით, გამოსახულებით, ოპერატორული მრავალფეროვანი ხედვითა და მოქმედებით. მთელი ეპოქა წავიდა მასთან ერთად. მე ვარ მასი ძალიან დიდი მადლიერი.